ვერძი. შეიძლება გაჩნდეს მოულოდნელი კარიერული შანსი, მზად იყავი სწრაფი გადაწყვეტილებისთვის. სიყვარულში ენდე გულს, მაგრამ გადაამოწმე ფაქტები. პარასკევი განსაკუთრებით წარმატებული დღეა შენთვის. კურო. ნუ ღარ მოიცდი, დროა იმ პროექტზე იმუშაო, რაც დიდი ხანია გადადებული გქონდა. ურთიერთობებში მეტი გულწრფელობა მოგიტანს ჰარმონიას. კვირის ბოლოს მოსალოდნელია ფინანსური გაუმჯობესება. ტყუპები. შენ ხარ კვირის კომუნიკაციის ჩემპიონი. იდეების გაზიარება და ახალი ნაცნობობები განსაკუთრებულად პროდუქტიული იქნება. ოღონდ გაითვალისწინე, კვირის შუაში საჭიროა მეტი დასვენება. კირჩხიბი. ემოციები მძაფრდება, მაგრამ ეს კარგი პერიოდია საკუთარი სიფაქიზის გამოსაჩენად. დრო დაუთმე შინაგან წონასწორობას და ახლობლებთან სითბოს გაზიარებას. ფულთან დაკავშირებული გადაწყვეტილებები გადადე შაბათისთვის. ლომი. ზიანი ენერგია შენს ირგვლივ ბრწყინავს. კვირის დასაწყისი იდეალურია რომანტიკისთვის, შუაში კი შეიძლება საქმეების ცუნამი დაგატყდეს. ორგანიზება და პრიორიტეტების დალაგება გადაგარჩენს. ქალწული. მეტი თვითდაჯერება, შენი გონიერება სხვებს სჭირდებათ. გახსოვდეს, ზედმეტმა დეტალებზე ფოკუსირებამ არ უნდა დაგაბნიოს. კვირის ბოლოს შეგიძლია მშვიდად გადაწყვიტო საქმიანი ან ემოციური საკითხი. სასწორი. პარტნიორული ურთიერთობები ცენტრში მოექცევა. ვინც თავისუფალია, შეიძლება მოულოდნელად გრძნობაში აღმოჩნდეს. არ შეგეშინდეს ინიციატივის გამოჩენა. ფინანსურად კი, ზომიერი ნაბიჯები უფრო მოგიტანენ სტაბილურობას. მორიელი. შენი ინტუიცია მახვილია, ენდე მას, განსაკუთრებით სამშაბათსა და ხუთშაბათს. არ გახდე ეჭვების ტყვე, მოусმინე მჭიდროდ შენს ემოციურ გრძნობებს. დროა სიმშვიდეს დაუბრუნდე. მშვილდოსანი. დაგეგმვა და მოქმედება ერთად წარიმართება. ენერგიული ხარ და შეგიძლია სხვებით შენს ტალღაზე გადმოიყვანო შენი ენთუზიაზმით. თუმცა ყურადღება მიაქციე ხარჯებს და არ დახარჯო იმპულსურად. თხის რქა. პარტნიორული საქმეები და შეთანხმებები ფოკუსშია. კარგი დროა მოლაპარაკებებისთვის და წინსვლისთვის, ოღონდ იურიდიული დეტალები გადაამოწმე. გრძნობებში მეტი სიმსუბუქე შეგიძლია ჩაიტანო. მერწყული. გეგმების გადახედვის დროა, რაც არ მუშაობს, უნდა შეეშვა. ახალი შესაძლებლობა შეიძლება გაჩნდეს ერთ-ერთი ძველი ნაცნობობის გზით. არ დააკნინო შენი წარსული მიღწევები. თევზები. ფანტაზია და რეალობა ერთმანეთს ხვდებიან, ამ კვირაში ორივე მხარეს უნდა მოეფერო. კარგი დროა შემოქმედებისთვის, სიყვარულისთვის და სულიერი გაწმენდისთვის. გააგრძელე სიზმრებში ჩასაფრებული მინიშნებების დაკვირვება.